ახლა კი რესპუბლიკური პარტიის წევრი თამარ კორძაია გვერდება ქუთაისიდან. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქალბატონო თამარ, გარკვეული შეთანხმებები მისაღწევი იქნება წინა საარჩევნო პროცესში. თუ ქართული ოცნება მრავალპარტიულ ფორმატში წარდგება წინა საარჩევნოდ, ნებისმიერ შემთხვევა შეთანხმება რომელიც ორმხრივად იქნება მიღწეული, შემდგომ მრავალმხრივ ფორმატში უნდა დადასტურდეს. ეს არის გუშინდელი შეხვედრის შემდეგ გაკეთებული პრემიერის განცხადება. ქალბატონო თამარ, ანუ აქედან გამომდინარე ჯერ კიდევ არსებობს კოალიციის დაშლის საფრთხე? არა მგონია და არ არსებობს. უფრო ზუსტად მაშინ გავიხსენოთ, როგორ შეიქმნა კოალიცია. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ კოალიციის დამფუძნებლები იყვნენ რესპუბლიკური პარტია, ქართული ოცნება და თავისუფალი დემოკრატები. თავისუფალი დემოკრატები დღეს არიან ოპოზიციაში და თავის დროზე, როდესაც კოალიცია შეიქმნა, შეიქმნა ამ სამი პარტიის შეთანხმებით. ამჯერად რახან არ არის დამფუძნებელი სამი პარტია და არის მხოლოდ ორი პარტია, დიახ, იქნება შეთანხმება და მე ამ შეთანხმებას რა თქმა უნდა სხვები უერთდებიან. ასე იყო კოალიციის დაფუძნებიდან, ასე მოხდა მაშინ და ეხლაც იგივე პროცესი მეორდება. უბრალოდ ამ შემთხვევაში კოალიციის ერთიანობასთან და შეთანხმებებთან დაკავშირებით ჩვენ ვთვლით და არაერთხელ გავაჟღერეთ ეს, რომ ურთიერთობა უნდა იყოს ფორმალიზებული, ურთიერთობა უნდა იყოს გამჭვირვალე, რაღაც წესები უნდა არსებობდეს, უფრო მკაფიო და ნათელი, რომლითაც ჩვენ დაველაპარაკებით კოალიციაში ერთმანეთს და ასევე რომელთაც ჩვენ დავლაპარაკებით მოქალაქეებს. რა მიზანი აქვს ამას? დიდი ხანია ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პოლიტიკა უნდა გახდეს უფრო დეპერსონალიზებული, უფრო მეტად გამჭვირვალე და მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ, რა წესებზე ვართ შეთანხმებული თავად კოალიციის შიგნით მყოფი პარტიები. სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს გვინდოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ჩვენ ვარ ძალიან კმაყოფილი იმით, რომ პრემიერ-მინისტრის სწორედ ასე ფიქრობს და მან ეს დაადასტურა თავის განცხადებაში დღეს მთავრობის ხდომაზე, სადაც გამოხატა მზაობა იმისათვის, რომ იყოს ორმხრივი შეთანხმება, რომელიც დადასტურდება შემდგომ მრავალმხრივი ფორმით სხვა პარტიების მიერ. ეს არის და ეს სხვა განსაკუთრებულს ან რაიმე სასწაულ მოვლენას ამ შემთხვევაში არც რესპუბლიკური პარტია და არც პრემიერ-მინისტრი საზოგადოებას არ სთავაზობს. ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო მაღალ ხარისხში აგვყავს, უფრო კვალიფიციურ ხარისხში აგვყავს ეს ურთიერთობები, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში საჭიროა ჩვენც ვიცოდეთ და მოქალაქეებმაც იცოდნენ, თუ რა წესებით ურთიერთობთ, რა პრინციპებზე ვართ შეთანხმებული და რა ხალისხის პასუხისგებლობა გვაქვს კოალიციის წევრ სუბიექტებს. ქალბატონო თამარ, რა ითვალისწინებს რესპუბლიკელებსა და ქართულ ოცნებას შორის დადებული სტრატეგიული პარტნიორობის ფორმატი? რომ აუხსნათ საზოგადოებას, რას ნიშნავს ეს შეთანხმება? აი მე უკვე ვისაუბრი ამაზე. ეს არის სწორედ ის, რომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ძირითად კურსზე, რა შემთხვევაში და რა პირობებით ვართ ერთად, რა წესები არის გადაწყვეტილი. უფრო კონკრეტულზე ვერ წავალთ, იმიტომ რომ შეთანხმება უნდა დაიწეროს და უნდა შემდგომ უნდა მოხდეს ამ შეთანხმების გაფორმება ორმხრივად და ამ წუთას გეუბნებით პრიორიტეტები, პრინციპები, გადაწყვეტილების მიღების წესები და ასევე პასუხისგებლობის ფორმები, როდესაც ამ შეთანხმებას დავარღოთ. ეს არის ძირითადი, ასე ვთქვათ, პრინციპები, რაც ჩვენ გვინდა, რომ ამ შეთანხმების, ასე ვთქვათ, განსახილველი თემა გახდეს. მე მგონი ამაზე მეტი დეტალიზაცია ამ წუთისთვის ნაადრევია. დანარჩენზე, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად მივაწვით ინფორმაციას საზოგადოებას. ანუ კვოტებს არ გულისხმობთ ამ შემთხვევაში? არა, რა თქმა უნდა, ეს კვოტებთან არ არის ამ წუთას კავშირში. ქალბატონო თამარ, ვრცელდება ინფორმაცია, რომ გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრ გიგლა აგულაშვილს მინისტრის სავარძელს უახლოეს დროში ჩამოაშორებენ. იყო თუ არა ამაზე საუბარი გუშინ და თუ ეს ასე მოხდა, როგორ იქნება რესპუბლიკელების პასუხი? არა, ნამდვილად არ ყოფილა. მე ვფიქრობ, რომ ლოგიკას მოკლებული ამ მსგავსი ინფორმაციების გავრცელება, იმიტომ რომ გუშინდელ შეხვედრას მიზანი ჰქონდა, რომ ჩვენ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობა, გავაძლიეროთ ჩვენი ურთიერთობა სამომავლოდ და შესაბამისად ალოგიკურია მსგავსი რამ რო ყოფილიყო, ნამდვილად ესეთი პოზიტიური შეთანხმებამდე პრემიერ-მინისტრი და რესპუბლიკური პარტია ვერ მივიდოდნენ. და თუ მოხდა და გიგლა აგულაშვილი ჩამოშორდა მინისტრის სავარძელს, თქვენი პოზიცია რა იქნება ამ შემთხვევაში? არ მოხდება ეს, ეს რომ
ხდებოდეს, მაშინ ამას აუცილებლად გააჟღერებდა პრემიერ-მინისტრი. უბრალოდ მარტივდება განვითარების ლოგიკაში ის რა შეკითხვასაც ახლა თქვენ მისვამთ, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამაზე ახლა საუბარი ჩემი მხრიდან ნამდვილად ზედმეტი. Რატომ თვლით, რომ პროკურატურას საქმის გამოძიება საგარეჯო შუალედურ არჩევნებზე არ უნდა დაეწყო? თუ პროკურატურა მართლაც დაადგინა, რომ საგარეჯოში იყო დარღვევები, ასეთ შემთხვევაში რა იქნება თქვენი პასუხი? ძალიან მარტივია, რატომ თვლით, იმიტომ რომ პროკურატურა ვერ დაადგინა ასეთ დარღვევებს, არ ყოფილა ეს დარღვევები და იმიტომ. შესაბამისად, ჩვენი პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით მართლაც არის მარტივი და ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ პროკურატურას უბრალოდ არ არსებულს ვერ შექმნის, ვერ გააკეთებს და დარწმუნებული ვართ ასევე, რომ პროკურატურა ამისთვის არ არის ტივირებული. უბრალოდ პროკურატურა დადგა ფაქტის და რეალობის წინაშე, როდესაც ძალიან ბევრი განცხადება შევიდა და ვინც იცნობს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსს, მან ყველამ კარგად იცის, რომ მსგავსი ტიპის განცხადებების დროს პროკურატურა ავტომატურად არის ვალდებული დაიწყოს გამოძიება და მან ეს ვალდებულება შეასრულა. თუმცა ეს არავითარ შემთხვევაში ნამდვილად არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცის ბრალეულობა დადასტურდება ამ შემთხვევაში და ჩვენი ლოგიკა, რომ არ უნდა დაეწყო გამოძიება და საერთოდ ზედმეტია მსგავსი ტიპის გამოძიება, ეს არის ჩვენი პოლიტიკური შეფასება, იმიტომ რომ ნამდვილად არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ თინა ხიდაშელმა, როგორც თავდაცვის მინისტრმა, უფლებამოსილებას გადაა. თუმცა კოალიციის წევრები ღიად აცხადებენ, ქალბატონო თამარ, იგივე მანანო კობახიძე მას თქვა, რომ საჭიროა გამოძიების დაწყება. არა მხოლოდ გოგი თოფაძე ამბობს ამას. არის გარკვეული კითხვები. მანანა თოფაძემ ძალიან თქვენი კოალიციის წევრები ამბობს. მანანა კობახიძემ ბოდიში. მანანა კობახიძემ ძალიან კარგად იცის სისხლის სამართლის პროცესი და ისიც ზუსტად იმას გულისხმობს, რაც მე გითხარით. ეს არის ის, რომ ავტომატურად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის თანახმად, როდესაც განცხადება შედის ან საჯარო განცხადება კეთდება, მაშინ ავტომატურად ვალდებულია ისა რა ქვია, პროკურატურა დაიწყოს გამოძიება. შესაბამისად, აი ეს გულისხმა ალბათ ქალბატონმა მანანამ და კიდევ ქალბატონმა მანანამ ასევე აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის გამოძიება, რა თქმა უნდა, ზიანს აყენებს ხელისუფლების ავტორიტეტს. ქალბატონმა მანანამ თქვა, რომ კითხვის ნიშნები არსებობს. ქალბატონო თამარ, ეს იყო მისი სიტყვები. კითხვის ნიშნები არსებობს, ჩვენთან გადაცემაში თქვა მან ეს. მაშინ ქალბატონ მანანას ჩაეძიეთ და მე გვასუხობთ, ჩემს შეკითხვით, ჩემს პასუხებს გააძლევთ ახლა ამ შემთხვევაში. კითხვის ნიშნები ჩვენთვის ნამდვილად არ არსებობს, იმიტომ რომ თუ ქალბატონ მანანას სამართლოს ორი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებთან კითხვის ნიშნები აქვს, მაშინ მანაც დასვას უფრო სერიოზულად ეს შეკითხვები და უპასუხოს, მაგრამ ამაზე არ არის საუბარი. ჩვენ ვამბობთ, რომ პირველმა ინსტანციამ, მეორე ინსტანციამ არაერთგზის დაადასტურა არჩევნების კანონიერება, რა შეკითხვები უნდა არსებობდეს ამასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ საჯაროდაც თავდაცვის მინისტრმა გასცა პასუხი ყველა შეკითხვას, რაც შეიძლება მოქალაქეებს ჰქონდეს და რა თქმა უნდა, თუ ვინმეს აწუხებდა ეს საკითხი, პროკურატურაც გასცემს პასუხს ყველა შეკითხვას და ძალიან ნათელი პასუხები გაეცემა ყველაფერს, ვისაც აწუხებს შეკითხვები იმ ადამიანებს. რესპუბლიკელებმა ცხადად თქვით, რომ რჩებით კოალიციაში. ამასვე აცხადებენ მრეწველებიც. რამდენად ლოგიკურია, რომ თქვენ ერთი საარჩევნო სიით გამოხვიდეთ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზეც? მე გეუბნებით ერთ რამეს, რომ რესპუბლიკურ პარტიას აქვს მკაფიო მიზნები და ის ამ მიზნებში ხედავს კოალიციაში ყოფნის აუცილებლობას. დიახ, კოალიციაში ყოფნის აუცილებლობას, რომელიც იქნება ფორმალიზებული, რომელიც იქნება გარკვეული ტიპის შეთანხმებებზე დაყრდნობილი. და ამიტომ ჩვენთვის პერსონალიები ამ შემთხვევაში გადამწყვეტი არ არის. ჩვენთვის არის გადამწყვეტი კურსი და ის მიმართულება, რომელიც კოალიციამ 2012 წელს გააჟღერა, რომელსაც გააჟღერებს 2016 წელს და ამ მიზნებიდან ამოვდივართ, როდესაც ამ ხერხულობას არ უქმნის რესპუბლიკელებს ეს სიტუაცია, რომ რეწველებიც ამაზე პასუხი ხო? მაინც და მაინც შინაგან შეგერძნებებზე არ უნდა ვილაპარაკო და პასუხი გაგეცით იმ ფორმატში, რა ფორმატითაც პოლიტიკური პარტია უნდა მოქმედებდეს. წინ არის პოლიცსაბჭო. გუშინ გოგი თოფაძემ ჩვენს ეთერში განაცხადა, რომ ეს საკითხი იქ გაირჩევა და თავად დათმობას არ აპირებს. სადამდე მივა თქვენი აზრით ეს კონფლიქტი და რა სტრატეგიას ირჩევთ რესპუბლიკელები? ვიცით, მე მგონი ერთი და იგივე საკითხის ირგვლივ ტრიალებთ ისევ და ისევ. ეს ძალიან მწვავე საკითხია, ქალბატონო თამარ. დია, პოლიცსაბჭო არაერთხელ დაანონსდა, მე არ ჩატარდა. არ ვიცი ახლა ხვალ იქნება თუ არა ეს პოლიცსაბჭო, მაგრამ ჩვენ გვაქვს კაფიო ხაზი, ჩვენ გვაქვს კაფიო შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შეთანხმება კოალიციური ურთიერთობების უნდა არსებობდეს ორ ძირითად მთავარს და მეორე სუბიექტს შორის და ამის შემდეგ იმავე წესით, როგორც არსებობდა, მრავალმხრივი უნდა გახდეს ეს. ამიტომ საუბარი თუ ჩატარდა პოლიცსაბჭო, იქნება
სწორედ ამ თვალსაზრისით და არავითარ მე არ ამგონია იქ დაიწყოს ნუ დაპირისპირებებზე საუბარი. და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, ქალბატონო თამარ. როგორც ამას აჟღერებს თუ არა, მე ისევ მინდა დავაზუსტო, რომ რესპუბლიკურ პარტიას პიროვნული დაპირისპირებები ნამდვილად არავისთან არ აქვს. თუმცა ვიღაცეები თვლიან, რომ ეს ასეა. და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, იყო თუ არა ამ დაძაბულობის ფონზე რესპუბლიკელების ლიდერებისა და ბიძინა ივანიშვილის კომუნიკაცია? თუ ქონდათ რაიმე საუბარი ბიძინა ივანიშვილთან? არა, მე ამას ვერ დავადასტურებ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ, ეს იყო თამარ კორძაია და პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან.